Партияро шобез бол. Бул тешкедеги, бул гравел тамаши месам адгилизу жолустус. Ну, чема амаджобус сколапори баабетес чемис азри. Цамабет, магра амаджобас усахуроби тамашида гамондинаре, магра ме минда улоцо. Батумис гунс да усуле царматебас плей-оффи, месам адгилизу жолаши да ме минда შევაფასო ეს სეზონი და მადლობა გადაუხადე ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ვისაც ამ ყველაფერში წვლილი მიუძღვის. რაც შეეხება დღევანდელ თამაშს, ჩვენ ვიცოდით, რომ ძალიან რთული თამაში იყო. მოგხსენებათ, პირველი თამაში 2-1 დავმარცხეთ ქუთაისში და ფსიქოლოგიური წნეხი ჩვენზე უფრო მეტი იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ბიჭებს დიდ მადლობას ვუხდით ის გამო, რომ ყველაფერი რაც შეიძლებოდა საუღენი არ დაიშურეს, სათამაშო დისციპლინა იყო დაცული და ყველა დავალება თითქმის იყო შესრულებული და მე მგონი შედეგი ამ დღევანდელ თამაში უფრო მნიშვნელოვანი იყო.